ჩემი ახლა დროა შემდეგი კონკურსანტი მოვიწიოს სცენაზე. Უკვე ბოლო კონკურსანტი დღევანდელი ტურის მარიამ გოგიბერიძე. გამარჯობა მარი. მოგესალმებით. ცირა შენი შემხედვა დაახლოებით ხვდები უკვე რა უნდა დაგვმართო. ესე იგი ამერიკა შემოიჭრება ახლა ანაბანას ეთერში და იმღერებს dig a little deep. Yes? Too deeper. Oh my god, I'm so sorry. Dig a little deeper. Yes. Abashin, doctor. Teli kuira ro areva eavad mqopa khvdebit kho dges ak ra moxteboda erti kuiris fonze es dagumarta da mere ra ikneboda tsarmomidgenia tsaglekavda kho mare kargi aba gismet 10 10 9 ese igi mariami aris gamorcheuli da pirul davitsqeb rigbitom tseram tskhas aris gamorcheuli ert-erti gamorcheuli კონკურსანტი, ასე ვთქვათ, უკვე ბავშვს არ ვიტყვი, განსაკუთრებით მარიამს. და წინა ტურში მგონი თუ არ ვწდები, არ ვიცი, აი ახლოს იყო ეგ ამბავი მახსოვს, უთხარი რომ ძალიან არ გაერთო საკუთარი თავით, იმიტომ რომ აქვს უზარმაზარი მონაცემები. აი რა გითხრა მართლა რა, თუ გინდა ეს გაგატან სახლში ყველაფერს რაც აქ არის და აი არანაირი აზრი არ აქვს მართლა ამას. უზარმაზარი მონაცემები აქვს, იმიტომ ეგრე თავისუფლად ცოტა თუ იქცევა, აი აქ საერთოდ სცენაზე რომ ეგეთი შეუბოჭავი იყოს და ესე შეეძლოს, აი ნიუტრიალდა და ეხა ამხელა აი აუ იქ მათთან კიდე აქით მიაწ. ანუ ხო ხვდები რა ვიდა. ეხლა ძალიან გთხო მარიამ, ნუ გაერთობი შენი შესაძლებლობებით. ანუ ხიბლში ნუ ჩავარდები
გამოიყენე ყოველი დღე, ყოველი საათი, ყოველი წუთი, რომ ხარ აქ და ისწავლე და წადი წინ. ანუ, იმიტომ რომ მე ველოდებოდი, აი, როცა წავიკითხე Dig a little deeper, ანუ მე მეგონა ეხა ეს დაგხოცავს უყველას თქო. რა, არ გამკვირვებია შენაც იმღერ, აღარ მიქვის, გაიგე? აღარ მიქვის, ასაც შემღერი. გამიკვირდებოდა პირველ ტურში. მე პირველ ტურში რომ ეს რო იყოფილიყო პირველი ტური 100%-იანი 1000-ს დაგიწევდი. მაგრამ დღეს უკვე შენგან არის მეტი საჭირო და მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეს სახელი და გვარი ამოდენიმე ხანში აი ეს თავისას დაადუღებს რა ამას ჩემი ხას დაადუღებს თავის სათქმელს იტყვის აუცილებლად მაგრამ ძალიან გთხოვ აი დაიმახ ძალიან გთხოვ ვიცი რომ ამას გეუბნებიან ალბათ მე არ ვესწრები რეპეტიციებს არანაირ იმას მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ იქნება ამას ლაპარაკი ძალიან გთხოვ შენი შესაძლებლობის ზუსტად გამოიყენე და ის გაათმაგდება ის ენერგია, შენი ენერგეტიკა, კიდე წარმოიდგინე, რომ გაათმაგდება რა მოხდება. ამიტომ გილოცავ, რომ ხარ უბრალოდ ესეთი, აი ესეთი მაგარი და აი ეს მომავალი რაც გელოდება, წინასწარიც იქნება ძალიან მაგარი. დიდი მადლობა, რომ ლალიკომ დავამატებდი რა ბარო. კი ბატონო. ცოტა უნდა დავამატო და იმიტომ. კი ბატონო. იქნება ეს მომავალი, თუ რა თქმა უნდა დაუგუჯერეს პედაგოგებს, ჩემი აზრით. ნამდვილად. და აჩიკოს შენიშნებს გაითვალეს ეს და დარწმუნებული ვარ იმ შენიშნებსაც, რომელსაც იღებ ხოლმე პედაგოგებისგან. კარგი იყო 10-იანი დავწერე, იმიტომ რომ ის რაღაც პერიფერიული ხედვით დავინახე 9-იანი და 10-იანი წასული კონკურსებიდან გამომდინარე წინა ტურებიდან გამომდინარე დავწერე, მაგრამ აი ეთანხმები აჩიკოს რომ იყო რაღაცები იყო ახლა რა. მეტი შენგან. დიდი მადლობა დუტა. ლალიკო? ნამდვილად მე მარიამ ვხედავ ძალიან დიდ მომღერლად უკვე და ნამდვილად დიდი მომღერალი იქნება მარიამი და მისი სახელი მარიამ გოგიბერიძე იქნება საკმაოდ ცნობილი და მე ვისურვებდი რომ არა მარტო საქართველოში მარიამ არამედ მთელ მსოფლიოში ყოფილიყავი ცნობილი. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის, ასეთი რჩევისთვის. მე ახლა მარიამს არსად არ გავშეფემი და ყველა კონკურსანტი მოვიწვიო სცენაზე. მარია მოიწვიე ჩემსკენ. მოდი. გეშევაჯამე ფულებს. ასე ნამედანია, ცოტა ჩავიწიოთ ბავშვებო იქით. ცოტა მიიწიე. აი ესე დათუნა. Всё, საკმარისია, მადლობა.